დღიდან ძალას შედის ვიდეო ჯარიმების ჩაბარების ახალი წესი, რომლის თანახმადაც ვიდეო ჯარიმის დაფიქსირების შემთხვევაში მძღოლს მიუვა SMS შეტყობინება დარღვევის შესახებ, თუ მძღოლი ეთანხმება დარღვევას 10 დღის ვადაში იგი უფლებამოსილია გადაიხადოს და ისარგებლოს 20%-იანი შეღავათით. იმ შემთხვევაში თუ მძღოლი არ გადაიხდის 10 დღის ვადაში, მას ჯარიმის ქვითარი გაეგზავნება პოსტით. არ ჩაბარების შემთხვევაში ხელმეორედ გაეგზავნება პოსტის მეშვეობით ქვითარი, ხოლო თუ მაინც არ გადაიხდის, ან ეცდება რომ არ ჩაიბაროს, ეს დარღვევა გამოქვეყნდება შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე და გამოქვეყნებიდან 29 დღეს ოფიციალურად ჩაბარებულად ჩაითვლება. ანუ რეალურად 1 ნოემბრიდან ვერც ერთი მძღოლი ვეღარ დააღწევს თავს ვიდეო ჯარიმას და ვალდებულია რომ ყველა შემთხვევაში იმისთვის რომ დამატებით პასუხისგებლობა არ დაეკისროს, გადაიხადოს ჯარიმა, თუ იგი ეთანხმება და არ გაასაჩივრებს მას. პარალელურად 1 ნოემბრიდან მუშაობას იწყებს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები, რომელიც ვიდეო ანალიტიკის გამოყენებით აფიქსირებს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებს საგზაო მოძრაობის სფეროში და ეს არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი და რეალურად ტექნოლოგიური რეფორმის მომდევნო ეტაპი, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ განახორციელა და ამ კამერების გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი დარღვევა დავაფიქსიროთ და მძღოლებს მოუწოდებთ რომ იყვნენ ყურადღებით, მაქსიმალურად დაიცვან საგზაო მოძრაობის წესები. ყველა ამ კამერის წინ განთავსებულია პოლიციის სპეციალური ამოცნობი ნიშანი, რომელიც მიუთითებს, რომ ამ კამერას აკონტროლებს პოლიცია რეალურ დროში, შესაბამისად ეს კამერები იოლად დასაიდენტიფიცირებელია, ჯერჯერობით განთავსებულია მხოლოდ დედაქალაქში, თბილისში, პარალელურ რეჟიმში მიდის მონტაჟი ქუთაისში, ბათუმში და უკვე წელს ჩვენ გვექნება თითქმის ყველა დიდ ქალაქში ეს ჭკვიანი კამერები, ამიტომ მაქსიმალურად ჩვენი თხოვნა არის, რომ ძღოლებმა დაიცვან საგზაო მოძრაობის წესები. დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღე არის, ვინაიდან დღეიდან იწყება შინაგან საქმეთა სამინისტროში დანერგილი თანამედროვე ტექნოლოგიური სიახლეების მეორე ეტაპი, რომლის ფარგლებშიც მოხდება 5 ყველაზე აქტუალური ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ფიქსაცია და მნიშვნელოვანია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ცენტრი ამ დარბაზიდან უზრუნველყოფს ყველა ამ კონკრეტული ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ფიქსაციას და ავტომატურ რეჟიმში ვიდეო ჯარიმების გამოწერას. მნიშვნელოვანია, რომ ყველა ლოკაციაზე, სადაც განთავსდება ჭკვიანი ვიდეო კამერები, იქნება აუცილებლად შესაბამისი მანიშნებელი აბრები, რაც მიუთითებს, რომ ამ კონკრეტულ ლოკაციაზე განთავსებული არის ჭკვიანი ვიდეო კამერა, რასაც აქვს როგორც პრევენციული ხასიათის დატვირთვა, ასევე საინფორმაციო ხასიათის დატვირთვა, რათა თითოეულმა მოქალაქემ ზუსტად იცოდეს, რომელ მონაკვეთში არის განთავსებული ასეთი ტიპის ჭკვიანი ვიდეო კამერა და მაქსიმალური მობილიზება იყოს, რათა ნაკლებად მოხდეს საგზაო მოძრაობის წესების დარღვევა, რაც ხელს შეუწყობს საგზაო საფრთხოების გამტკიცებას.